Soria, italiuri, 100% naturaluri sapeni pilo, garantirebuli simsubuke, simshale da simshvide, aciuket kans patarebs abreshumi sinaze. Მოგესალმებით და მივესალმები რა თქმა უნდა ტელემაყურებელს. Როგორც ყოველთვის დღესაც ძალიან საინტერესო რუბრიკა გველოდება. Ზაფხული მოგვიახლოვდა და სწორედ იმ პრობლემებზე ვისაუბრებთ, რაც შესაძლებელია ასოცირებული იყოს ამ პერიოდთან განსაკუთრებით ბავშვთა ასაკში. Თუმცა ტრადიციულად სანამ წარგიდგენდეთ სტუმარს და სანამ უშუალოდ ამ თემაზე ვისაუბრებდით, უნდა გაგაცნო ჩვენი რუბრიკის სპონსორი. Რუბრიკის სპონსორია იტალიური 100% ნატურალური ბრენდი საფენები ბრენდი პილო. Პილო გთავაზობთ საფენებსა და ტრუსებს ყველა ასაკის ბავშვებისათვის და ასევე უნიკალური შემადგენლობის ძველ ხელსახოცებს. Აჩუქეთ თქვენ პატარებს აბრეშუმის სინაზე და ეხლა როგორ შეგპირდით ზაფხულის პრობლემებზე, ზაფხულთან ასოცირებულ პრობლემებზე ვისაუბრებ და ჩვენი რუბრიკის სტუმარი გახლავთ დღეს კლინიკა პირველის პედიატრი ქალბატონი ლალი ჯანაშია. Პირველ რიგში ქალბატონ ლალი, დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ჩვენ ყველანი მოუთმენლად განსაკუთრებით რა თქმა უნდა ჩვენი პატარები, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ ჩვენც ყველანი მოუთმენლად ველოდებით ზაფხულს, მოუთმენლად ველოდებით დასვენებას, გარკვეულწილად ინტეგრაციას ჩვენს ბუნებასთან, მაგრამ ამ პერიოდს თავისი პრობლემები ახლავს ხოლმე, რომელიც ხშირ შემთხვევაში ხვდება ჩვენ ბავშვთა ასაკში და დღეს ჩვენ გადავწყვიტეთ სწორედ ამ პრობლემებზე ვისაუბროთ. Ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა სისტემის მხრივ, თქვათ, კუჭნაძლავის ტრაქტის პრობლემები, ხშირად კანის პრობლემები, განსაკუთრებით მაღალი სიხშირე არის ხოლმე ამ შემთხვევაში, თქვა დამწრობები, ნაკბენები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Და რა უნდა იცოდეს მშობლებმა ამ თვალსაზრისით, რა პრობლემები შეიძლება იყოს ასოცირებული ზაფხულთან და როგორ უნდა ავიცილოთ ეს პრობლემები თავიდან? Მოდით ამაზე ვისაუბროთ და ალბათ კანის დაზიანებებით ვისაუბროთ, რაც თქვა ზაფხულში ხშირად ხდება. Მოგესალმებით, პირველ რიგში ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა თქვენი რუბრიკის სტუმარი ვიყო და აუცილებლად დაგეთანხმებით იმაში, რომ მეც თქვენსავით ზაფხულის ადამიანი ვარ და ძალიან მიხარია ზაფხულისა მოსვლა. ჩვენ ყველა პატარას, რომელსაც გარე სივრცეში ადაპტაციის სურვილი აქვს მთელი ზამთრის ჩაკეტილობის მერე და რა თქმა უნდა ბევრი პრობლემა ახლავს, აქ საუბარია წეღანახსენეთ ორგანოთა სისტემების ხრის განსაკუთრებით უჭირს კუჭნაწლავის სისტემას, ძალიან ხშირია ღებინებით ფაღარათლის მიმდინარე პრობლემები, თუმცა რადგანაც მაინც პირველი დამცველობითი ფუნქცია და უნარი ჩვენი ორგანიზმისთვის კანს ენიჭება, დავიწყოთ პირდაპირ კანით და იმ პრობლემებით, რომელიც ზაფხულის მოსვლასთან ერთად ემუქრებათ ჩვენს პატარებს და ასევე მოზრდილ ადამიანებსაც, იმიტომ რომ ჩვენი რუბრიკიდან ბევრს გაიგებენ ასევე მოზრდილი ადამიანები, რომლებიც ესევე თანაბრად გამოიყენებენ იმ საშუალებებს, რომლებსაც დღეს ვისაუბრებთ. ძირითადად ყოველთვის ჩვენ ვართ ხოლმე აქცენტირებული ისეთ საშუალებებზე, რომლებიც შეიძლება ოჯახური გამოყენებისთვის და ოჯახური თავდაცვისთვის იქნეს უსაფრთხო და ეფექტური და გამოყენებული, რომელსაც ასაკი არ აქვს შეზღუდული, ასე ვთქვათ, ფართო გამოყენება აქვს. Რა დაზიანება შეიძლება საფხულში მიიღოს კანმა, განსაკუთრებით პატარას ნაზმა კანმა, რომელიც ძალიან სენსიტიურია და მგრძნობიარე ნებისმიერი დაზიანების მიმართ, თუ მაგალითად ელემენტალურად ცხელი წყალი დაგვესხმება ჩვენი კანის მიერ აღქმული და ტრავმირებული კანი სრულად განსხვავდება მათი ნაზი კანისგან, ამიტომ ყველაზე ხშირი არის ხოლმე დამწრობები, რომელიც შეიძლება იყოს მექანიკური დაზიანებით გამოწვეული და შეიძლება უსეზონოდაც იყოს და ასევე მზით დამწრობაზე მინდა გავამახვილო. იმატებს, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცნაირად ყველანი დახარბებულები ვართ მზეს და ძალიან გვიყვარს ეს ნამზეური. მშობლებიც გადაადგილდებიან, რა თქმა უნდა, აი ამ კურორტებზე თავენთი შვილებით. მაქსიმალურად კი ცდილობენ ისინი დაიცვან და გაჯერებულია ფარმაცევტული ბაზარიც და ასევე კოსმეტიკური ბაზარიც დამცავი საშუალებებით, თუმცა ამის აცილება თავიდან და მომართვიანობის ხარისხიდან გამომდინარე დამეთანხმებით თქვენ როგორც ჩემი უფროსი და მოქმედი კოლეგა, რომ ძალიან ხშირი არის საფხულს შესამბავი. დავიწყოთ პირველ რიგში, მე დავიწყებდი მაინც დამწრობაზე საუბრით, ჭარბი ნამზეურით, რომელმაც შეიძლება კანის ზედაპირის დაზიანება გამოიწვიოს და დაირღვეს ეს დერმის მთლიანობა. დამწრობასაც აქვს თავისი ხარისხები, ამიტომ ჩვენ დღეს შემოვედით, ასე ვთქვათ, იმ მედიკამენტებზე საუბრით მოვედი მე თქვენთან, როგორც არის მაგალითად სილვედერმა და სახელიც გვეუბნება, რომ აქ მთავარი წამყვანი არის ვერცხლი, რომლის პრინციპი გამოყენებული არის როგორც ასე ვთქვათ შინაურ მედიკამენტებში
medicina și de sacatolu amitim didari am ogexenebat, tumca me varinațelși. Antibacteriul imocmedebeli condavert. Izgleda da kućenijaro, davim šidoba čujem makurebas da džamtelova u survot.